გამარჯობა ძვირფასო მეგობრებო, საქართველოს ტალღის ეთერშია გადაცემა დროის სამართალი, რომელსაც მე თენგო ომანიძე გავუძღვები, ხოლო დღეს ჩვენი სტუმარი იქნება პროფესორი, ანალიტიკოსი ბატონი დემურ გიორხელიძე. მოგესალმებით ბატონო დემურ. მოგესალმებით. ბატონო დემურ, მინდა დავიწყოთ საუბარი ბოლო პერიოდის ალბათ ჩვენს ქვეყანაში ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენით, სამთავრობო ცვლილებებით, გადაადგილებებით, რაც ვნახეთ თუ რაღაც ორი დღის წინ და დღემდე ვერც მიზეზი გაიგო ბოლომდე საზოგადოებამ, მაგრამ ვერც შინაარსზე ვერ არის შეჯერებული მთლად, რომ ეხლა რა ხდება, მაგალითად სუსის ყოფილი უფროსის მდინარაძის თავს, ეს არის დაქვეითება თუ ეს არის დაწინაურება, ამაზე კამათობს ხალხი. საინტერესოა თქვენ რა მოსაზრება გექნებათ ამ საკითხზე? როდესაც სკოლას ვამთავრებდით, საზაფხულო ვარდადეგები იწყებოდა, მე როგორც წესი მედიოდი ჯერ დედულში, მერე მამულში. დედული ჩემი არის ხონის სამტრედიის გზაზე, ქუტირი არის, იქ ცნობილი სკოლა იყო, დედაჩემი ბალავაძეა გვარად, ვახტანგ ბალავაძე თანაკლასელი იყო, გიგა ლორთქიფანიძე, ეროსიც იმ პატარა ხის სკოლაში სწავლობდა, ცოტა უფროსი იყო. რატო გეუბნებით აბა? ზაფხულში ჩემი მთავარი ფუნქცია იყო ერთ-ერთი, მე ბევრს ვეხმარებოდი ოჯახს, რაც შემეძლო, შუადღეზე საქონელი უნდა გადამება. იმიტომ რომ იქ არ არის გაშვებული საქონელი, მინდვრები ცოტა, ამიტომ რომ არ შესულიყო ყანებში, როგორც იქ ეძახიან, დიდ თოკებზე, 30 მეტრიან თოკებზე მიყავდა და შუადღეზე მე მივიდიოდი, წყალი უნდა დამელოებინა და გადამება, იმიტომ რომ მოებალახათ სხვაგან რა, უფრო კარგი ბევრი რძე მოეწველათ, ხო? ეხლა ესენი რძეს არ იწველებიან, მაგრამ ბალახების ერთ ადგილზე როცა კარგად მოიბალახებენ, ხო, მერე ადგება უფროსი და გადააბავს მათ სხვა ადგილზე, ამიტომ ეს პროცესია. თანაც ამ პროცესს განაპირობებს მხოლოდ ერთი კაცის შეხედულება. თუ თქვენ მთლად ვერ ჩაჯექით მის შეხედულებაში, ან და რაღაც საფრთხეები გაჩნდა, ან და არასწორად მოიქეცით, ხო იცით, ამის სუბიექტური კრიტერიუმია, რომელსაც ვერავინ ვერ განსაზღვრავს, ხო? უნდა იყო დაწოლილი მონა, თუ გინდა დიდხანს იყო ერთ ადგილზე. არა, აქ რატო გკითხეთ, იცით ბატონო დემურ, ეს სუბიექტური მოსაზრებები, თუნდაც ერთი კაცის გასაგებია, მაგრამ ეხლა სახელმწიფოზე როცა გვაქვს საუბარი, აქ ლაპარაკია ობიექტურად უნდა ხდებოდეს, ხო, რაღაცების განსაზღვრა. კარგი კითხვა გიპასუხებთ რა, თავს ნუ ვიტყუებთ, ჩვენ სახელმწიფო არა გვაქვს, ეს არის კვაზი სახელმწიფო. ეს არის არშემდგარი სახელმწიფო, იმიტომ რომ 21 საუკუნეში, როცა მართლაც და ფანტასტიკური კულტურის ხალხი, ქართული კულტურა არის ფანტასტიკური. ქართველები ივიწყებენ მას, რომ ეს არის საოცარი. მე არაერთხელ მithქვამს და გავიმეორებ, ქართული კულტურის მსოფლიოში ექსპანსია გარდაუვალია, თუ ჩვენ სახელმწიფო ავაწყეთ. ამ კულტურის ხალხს, რომელსაც უზარმაზარი გამოცდილება აქვს, ჩვენი წინაპარი გაიხსენეთ და ასე შემდეგ, შეუძლია თაყვანს სცემდნენ ვიღაც ბელადებს, ის გასაგებია პრიდურკობდა, მაგრამ პრეზიდენტი იყო. ეს რას აკეთებს? საერთოდ არ ზის კონსტიტუციაში და ნახევარი საქართველო შეხარის, თქვენ მეუბნებით, არ არსებობს სახელმწიფო. კონსტიტუციური წყობა საქართველოში არის ნომინალური. პრემიერ-მინისტრი, მთავრობა, პარლამენტი, სასამართლო, ეს არაფერს არ ნიშნავს. არის ერთი მმართველობა, არაფორმალური მმართველობა. ამიტომ რა კრიტერიუმით განსაზღვრავს ის, ხედავთ შენ შედეგებს. შედეგები არის კატასტროფული. 13 წლის განმავლობაში ერთი ნორმალური კადრი ვერ აარჩია, არც დგას ნორმალურობა, რას ნიშნავს? ნორმალურობას როცა ჩვენ ვლაპარაკობთ, მე დღეს დავწერე ამის თაობაზე. არის ცოდნა, არის გამოცდილება, არის ნიჭიერება, თქვენ შეიძლება ძალიან მე მაგალითად არა ვარ ახლა იდეალური კაცი, მაგრამ მთლად ცუდი კაცი არა ვარ, მაგრამ სცენაზე რო გავიდე ახლა მე და ვიმღერო, ალბათ სამარცხვინო იქნება, თუმცა პროფესიონალი მსმენელი ვარ, მაგრამ ეს ნიჭიერება, შენ რაღაც საქმეს რომ აკმეთებ, იმის უნარჩვევები უნდა გქონდეს, უნარჩვევებს ცოდნა განსაზღვრავს და ნიჭიერება განსაზღვრავს. არაფერი ამის მსგავსი ქართულ ელიტებს იმ ტრაგედიის შემდეგ, როცა სახელმწიფოს დამხობა მოხდა 92 წელს, თუმცა პრობლემები ყოველთვის იყო საქართველოში, კარგად დიდი ხანია. მსგავსი არაფერი არ არის. აი ნიჭიერება ახსენეთ თქვენ და მოდით ისევ ამ კონტექსტს რო დაუბრუნდეთ, თუნდაც ეს იყოს კვაზი სახელმწიფო, რაღაცა წესრიგი ხო ყველაფერს მაინც სჭირდება. აი ამ შემთხვევაში მდინარაძეზე გვაქვს საუბარი ადამიანზე, რომელმაც შეძლო და ნულოვანი ფაქტიურად საწყისიდან სულ რაღაც 7 თვეში მიაღწია გენერალ-მაიორის წოდებას, ხო? ეს ის არის, რასაც მე გეუბნებით, ეს სახელმწიფო. მე რას ვამბობ, რომ თუ ესეთი თვითნაბადი ტალანტი ყავს, კაცო, სად უნდა გაუშვა ეს კაცი თვითონ წასვლა რო უნდოდეს, უნდა დაამაგრო პირიქით იმ სისტემაში და ტალანტია, მით უმეტეს ეს გადაწყვეტილება კიდევ უფრო უდიდეს დარტყმას აყენებს ქართულ სახელმწიფოს, იმიტომ რომ მე არ ვიცნობ, მაგრამ სპეცსამსახურებში დარწმუნებული ვარ, შემორჩენილია ათობით ძალიან მაღალი დონის სპეციალისტი, იგივე დაზვერვა, კონდაზვერვა, ეჭვი არ მეპარება და წლების განმავლობაში ვერაფერს ჩინს ვერ იღებენ, განმორჩევლად იმისა, კარგად მუშაობენ თავდად, ჯარში იგივე ნეპოტიზმი არანორმალური, პოლიციაში იგივეა და სწორედ ამ ერთპიროვნული გადაწყვეტილებით ადამიანი, რომელსაც ამ სფეროსთან არასდროს შეხება არ ქონია, ნულოვანი ჩინიდან ხდება გენერალ-მაიორი. მე ვფიქრობ, რომ პირდაპირ მარშლის წოდება უნდა მიეწოდოს, მით უმეტეს ავიაციისა, იმიტომ რომ ფრენა მაინც სულ სხვა სიამოვნებაა, რო ვიტყვი. ეს არის დამცირება ქვეყნის, ეს არის შეურაცხყოფა ათობით და ასობით და ათასობით ნიჭიერი საღი ქართველისა, რომელსაც ეუბნებიან, შენ არავინ არა ხარ, შენ თუ არა ხარ არარაობა, თუ შენ არ ემსახურები არაფორმალურ მმართველობას, შენ ამ ქვეყანაში ხარ არავინ. აი ეს სახელმწიფო გვაქვს, ამიტომ ჩვენ გვაქვს, მე მაგალითად, მე კარგად არ მესმის მდინარაძის, პირადად არ ვიცნობ, მაგრამ თავის თავს არ ცემს პატივს, იმიტომ როგორ უნდა მიიღო ასეთი ჩინი, როცა შენ იცი, რომ ეს მმართველობა რო დამთავრდება, მდინარაძეც დამთავრდება ისე როგორც მდინარაძეები დამთავრდება, იმიტომ რომ სხვა ლოგიკა არ აქვს პოლიტიკას. ხომ არ უკავშირდება ეს ცვლილებები რაიმე ფორმით ან შიდა ან გარე პოლიტიკურ საკითხებს თქვენ თვით, რომ აი უბრალოდ სუბიექტური გადაწყვეტილება ადამიანის, მაგრამ ამასაც ხო რაღაც საკითხები განაპირობებს. შემიძლია გითხრათ, მე რასაც ვგრძნობ, რადგან ამ ბნელ სამზარეულოში ნამყოფი ვარ და რაც მე იქ ნახე, ჩემ მტერს რაც ვნახე, ამიტომ იმ გამოცდილებიდან გეუბნებით, რომ უბრალოდ ძალზე მნიშვნელოვანი უშიშროების სამსახური ჩამოაცილეს კობახიძის გუნდს უბრალოდ, იმიტომ რომ მზადება როგორც ჩანს მიდის არჩევნებისთვის, მე ვერ გეტყვი. შეიძლება ეს დაბეჭდილება მე მოვისმინე ეს მოსაზრებები, რომ ვადამდელი არჩევნები შეიძლება იყოს. მე არ ვიცი ვადამდელს რამდენად გაბედავს, იმიტომ რომ არანაირი საფუძველი არ აქვს. ერთადერთი ვინც შეუძლია უზრუნველყოს ოცნების გამარჯვება ვადამდელ არჩევნებში არის ის სამარცხვინო ოპოზიცია, რომელიც თურმე 400 დღე პროტესტს აცხადებს. გამიგებთ რა, ეს არის ერთმანეთის მასულთგმულებელი ორი ძალა, რომელმაც ძალიან სუსტი პოლიტიკური ატმოსფერო გააიშვიათა საერთოდ, ყველანი ჩახსნა პოლიტიკური პროცესიდან, ან და გაიხადა პოლიტიკის ობიექტებად, როცა დავალებებს აძლევს და სამაგიეროდ პატარა აციცქნინებს, რომ ცოტა ფული იშოვან, თუმცა ოპოზიციის ლიდერებმა ფული ბლომად იშოვეს, ძალიან მაგრად იშოვეს და ამ საქმეს გააგრძელებენ. ანუ ეს მაინც უნდა უკავშირდებოდეს თქვენი აზრითაც პოლიტიკას, რა თქმა უნდა. ეხლა ასეთი მმართველობა ყოველთვის ცდილობს იმას, რომ გაიხანძლილოს თავისი მდგომარეობა. რატომ? თუ კონსტიტუციური გზით ცვლილება მოხდა, ცხადია დღევანდელი ხელისუფლების აი თლათ თავს ძალიან ცუდი დღე ელოდება. მე არაერთხელ მithქვამს და გავიმეორებ, არავითარი პიროვნული მოსაზრებით არ ვამბობ, ის მმართველობა, რომელიც არის და თუ გნებავთ არაფორმალური მმართველი, წესიერი ხელისუფლება რომ მოვა ხელისუფლებაში, დასაჭერად იქნება. ეს არის გარდაუვალი. რაკი მას გარემოცვა არ აყავს, იქნებ ვინმე მიუტანოს, ეს ჩემი ათქვემი, იმიტომ რომ ეს არის ის გარდაუვალი ლოგიკა, რომელსაც პოლიტიკა არ ასცდება. თუ ცხადია ეს ქვეყანა გადარჩა, მე იმედი მაქვს, რომ იმიტომაც ვარ საჯარო პირად დარჩენილი, იმიტომაც რაღაც აქტიურობებს ჩავდივარ, რომ ეს ქვეყანა დარჩეს იმისთვის, ვინც აქამდე მოიტანა, ანუ ჩვენი ხალხისთვის და ყველა იმ ხალხისთვის, ვინც ჩვენთან ერთად ცხოვრობს. ჩვენ არ ვაკეთებთ განსხვავებას მათ შორის ეთნიკური კუთვნილებით, თუ ქვეყნის მტერი არ არის. როგორც ქართველებში ქართველი არის საქართველოს მტერი, ისე არაეთნიკურ ნაწილშიც არის რაღაც საქართველოს მტერი, მაგრამ ამითი შეფასება საერთო, ვთქვათ, ეროვნული, ვთქვათ, სტრატიფიკაცია როგორაა დალაგებული, ამითი არ შეიძლება. ყველა ჩვენია, ვინც ჩვენია და ყველა მტერია განურჩევლად ეთნიკური კუთვნილებისა, ვინც მტერია. საინტერესო განცხადება გააკეთა სხვათა შორის ევროკავშირის ელჩმა, რაზეც მერე მოყვა ამბავი აქ საქართველოში, დაბარებასაც აპირებენ, ასე ვთქვათ, საგარეო უწყებაში ამ ადამიანის, ერჩინსკიზე მაქვს საუბარი, მან თქვა, რომ მომდევნო კვირების განმავლობაშიო განისაზღვრება საქართველო გახდება ევროპული ოჯახის წევრი თუ დაუბრუნდება ბნელ წარსულსო. ეს ნუ თავისთავად ეხლა დიპლომატი რო ასეთ განცხადებას აკეთებს, ეს ცალკე საკითხია, მაგრამ ხომ არ შეგექმნათ თქვენც ეს განცდა, რომ რაღაც მნიშვნელოვანი პროცესები ახლოვდება წინ, კულმინაციას უახლოვდება თითქოს. რას უნდა გულისხმობდეს, რომ ან დაბრუნდება თან პირდაპირ ახსენა სამოქალაქო ომის და უბედურების ჭაობში, ან განაგრძობსო გზას დასავლეთისკენო და ეხლა რამე მოვლენაა ვითომ დაგეგმილი. ეხლა თქმა იმისა, რომ ეს არის ნათქვამი, მაგრამ ეს არის კონტექსტებით ნათქვამი. კონტექსტი კი ცალსახა არ არის. პირველი, მთავარი, რაც არის ევროპელებისთვის საინტერესო. ევროპა ემზადება რუსეთთან ომისთვის. ცალსახად. სამხედრო კონფრონტაციისთვის უშუალოდ. დიახ, სამხედრო ომისთვის. ისინი მოდერნიზაციას აკეთებენ თავისი ძნელად რომ გამოვიდეს, მაგრამ ეს მაინც ევროპა არის. დიდი პოტენციალი განადგურებულია, მაგრამ პოტენციალი შენარჩუნებულია. თუ ამ ნეოლიბერალურ ჭაობიდან გამოვლენ, ევროპა რაც მე ნაკლებად სავარაუდო მგონია, მაშინ შემორჩენილი კადრები, შემორჩენილი ვთქვათ განათლების სისტემა, რომელიც ამ ბოლონიის სისტემით განადგურეს, პოტენციალს ქმნის, განსაკუთრებით იმ სამეცნიერო პოტენციალს, რომელსაც შეუძლია რაღაცის შექმნა, თქმა იმისა, რომ განვლებულია სამეცნიერო ტექნიკური პერსონალი ევროპაში, რა თქმა უნდა, არ შეიძლება. მეორე, მათთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია რუსეთის წინააღმდეგ ყველა რესურსის გამოყენება. უკრაინაში მარცხი განიცადეს არანორმალური, ამიტომ ეხლა ცდილობენ ბოლომდე დაუჭირონ მხარი, თუმცა იციან ამას, რაც მოყვება, წლის ბოლომდე უკრაინა მიიღებს 60 მილიარდ ევროს, მიიღებს 120,000 დრონს, მიიღებს ყველანაირ ტექნიკას, რისი უნარიც გააჩნია ევროპას, ბევრი აღარაფერი არ შეუძლია. ეს კი არა, ორიოდე დღის წინ მე ვნახე, სადაც შეერთებულმა შტატებმა უკვე გადახდილი ფულის სანაცვლოდ იარაღის მიწოდება შეუჩერა ევროპას, რომელიც ცხადია უკრაინაში უნდა წასულიყო, მხოლოდ იმის გამო, რომ ეს ყველაფერი ირანთან რა იქნება, კიდე ცალკე თემაა. თუმცა იქ კარგად არ არის საქმე იმისთვის, ვინც ომი დაიწყო. ეს არის საქართველო, სამხრეთ კავკასია. მოდით ზუსტად გავიგოთ, რომ რუსეთისთვის გაცილებით დიდი საფრთხის მომტანია, თუ აქ რუსეთის უშუალო მტერი იქნება, ვიდრე უკრაინა იყო. უკრაინაში საქმე გაფუჭდა, თუმცა რუსეთშიც საქმე გაფუჭდა უსაშველოდ, იმიტომ რომ რუსები უკვე იწყებენ სერიოზულ წინააღმდეგობას, ნახეთ ელიტებში, ნახეთ ძალიან სერიოზული რუსი მეცნიერები ამ ბოლო გამოსვლაში, ნახეთ მოსკოვის ეკონომიკური ფორუმი იყო ძალიან ძლიერი, უძლიერესი აკადემიკოსი, მათემატიკოსი, ოკეანოლოგიის ინსტიტუტის დირექტორი რობერტ რახმატულინი გამოვიდა, გაანადგურა ყველაფერი, სხვებიც სამოქალაქო ომის პირას დგას, იმიტომ რომ ნახეთ, შეუძლებელია, კიდე გეუბნებით, მე რომ ვიყო ჰუმანიტარი, ამის თქმის უფლებას ვერ მივცემ თავს, მაგრამ მე მიმუშავია სფეროში, რომელიც მათ. უკრაინის განადგურებას არ ჭირდება 2-3 საათი. არ ჭირდება. ყველაფერი რაც მოძრაობს უკრაინის სამხედრო სფეროში, ტანკები, ესენი, ისინი, ყველაფერი არის რუსეთიდან მიწოდებული საწვავით. ეს იქნება საავიაციო ბენზინი, ეს იქნება ეგრეთ წოდებული სალიარკა, რასაც ქვია, ისე ბენზინი, ყველაფერი არის რუსული, პლუს დასაწყისში აწვდიდნენ იარაღს და აწვდიდნენ ბომბებსაც. არ აკეთებენ ოპერაციას, რაც სამხედრო მდგომარეობა შეესაბამება, ამან უდიდესი წინააღმდეგობა გამოიწვია სამხედრო, იმიტომ იჭერენ, იმიტომ რომ მე ზუსტად ამ გახსნილი რუსული ელიტების რაობა რა არის, სამი მთავარი ელიტა. ერთი არის სპეცსამსახურების ელიტა, ერთი არის სამხედრო ელიტა, რომელიც ყოველთვის პატრიოტული იყო მეფის რუსეთიდან, მესამე არის ნეოლიბერალური მეხუთე კოლონა, ჩამოყალიბებული ელცინის მმართველობის პირობებში, რომელიც მის შემდეგ მთლიანად ფლობს რუსეთის საფინანსო-ეკონომიკურ ბლოკს. პუტინიც როცა მოიყვანეს, პირობა დაადებინეს, ესენი არ ჩაერევიან პოლიტიკაში, შენ არ ჩაერევი ამათ საქმიანობაში. აბა რას აკეთებენ ესენი? ტრილიონი დოლარი ოფიციალურად გასულია რუსეთიდან, ისე რომ რუსეთის ეკონომიკას არ მოხმარებია არც ერთი. ამას ხო უყურებს დაკვირვებული ხალხი, რუსები არ არიან ასე მარტივად ხელწამოსაკრევ. დღეს უკვე აბუნტე უკვე ღია ტექსტით ლაპარაკობენ, რომ ხელისუფლება უნდა შეიცვალოს. მე ვერ გეტყვით როგორ შეიცვლება, კონსტიტუციური მექანიზმი ვერ იქნება დაცული სრულად, იმიტომ რომ რუსეთის პრეზიდენტი წამოცდა, რომ ახალი არჩევნები ძალიან მძიმე ვითარებაში ჩაივლისო. მივლენ თუ არა არჩევნებამდე, განაგებს თუ არა პრეზიდენტი, ეს 25 წლიანი მმართველობა არის კატასტროფა, იმიტომ ყველაფერი ჩალპა, კლანია, რომლებიც მილიარდერები გახდნენ. ამ სიტუაციაში რუსეთის შიგნიდან აფეთქება არის ერთადერთი გზა მის დასამარცხებლად, გარედან იარაღით რუსეთის დამარცხება. ილუზია, არავის არ ქონდეს ამის იმედი, მაგრამ არის შესანიშნავი პირობა. უკვე სეკვესტრზეა საუბარი ბიუჯეტისა, უკვე გახდა პრობლემა. გამოვიდა ცენტრალური ბანკის ხელმძღვანელი ეს ქალბატონი ნაბიულინა და რა განაცხადა, პირველად მუშახელის ნაკლებობა გააჩნია რუსებს. გაჩნია ეს რას ნიშნავს? ხო სწორია, ძალიან სერიოზული. იქ ვიღაც საბოტაჟს აწყობს და 10,000-ობით საქონელი გააწყვეტინა. აღმოსავლეთი ციმბირიდან დაწყებული სოციალური მდგომარეობა არ არის კარგი. ამ ვითარებაში, რა თქმა უნდა, ევროკავშირი არის ერთადერთი მიზნით ამ წუთში, რომ როგორმე რუსეთი შიგნიდან ააფეთქოს და გარკვეულად რატო? ევროკავშირი ან უნდა იყოს რუსეთთან კავშირში, როგორც კი საღი პრაგმატული კავშირი, იმიტომ რომ ამ რესურსების გარეშე მათ მომავალი არ აქვთ. ევროპაში არაფერი არ არის. რუსეთისთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ამ უზარმაზარ ბაზარზე გასვლა, მაგრამ ამ ეტაპზე არავითარი დაახლოება არ იქნება. პირიქით, ახალი რკინის ფარდა კეთდება ევროპელების მხრიდან, მცდელობა არ მოიკლებს და მე ვფიქრობ, რომ სასწაული იქნება, რომ რუსეთი გადაუჩნდებს ნატოსთან და ევროპასთან ომს. რა თქმა უნდა, ამერიკელები ამაში არ მიიღებენ მონაწილეობას, იმიტომაც აკეთებენ დისტანცირებას და უფრო სხვა რამისთვის აკეთებენ დისტანცირებას ევროკავშირს და ნატოს ფუნქცია მათი შემქმნელისთვის დაკარგული აქვთ. ევროპაში არაფერი არ მოხდება. აქცენტი სამხრეთ-აღმოსავლეთ. ამას ღიად იძახის ახლანდელი ადმინისტრაცია შტატების. დიახ, 935 მილიარდამდე დოლარი რატო უნდა ხარჯოს წელიწადში ნატოსთვის რა, რუსებს მოელაპარაკება და რა რუსები ახლა წავლენ და ევროპას დაიპყრობენ თუ რას იზამ, რისი დამპყრობები არიან კიდე გეუბნებით, მალე თვითონ შიგნით რა მოხდება. ხო, მაგრამ მაშინ რა არის ამ ომის გაჭიანურების მიზეზი ეხლა რო ვთქვათ, ომის გაჭიანურების მიზეზი არის ტექნოლოგიური შესაძლებლობა არა აქვს რუსეთს, არა პოლიტიკური ნება, რაღაც ფარული გარიგება აქვს, მაგრამ ხო ხედავთ როგორ არა. არაპარტნიორულად იქცევა რუსეთი ირანის მიმართაც, ესე იგი, ეს ყმა იყო 300 წელი, ყოველთვის იყო ყმა ევროპისა, კიდე გეუბნები თავს ნუ მოვიტყუებთ და დღევანდელ სიტუაციაში მას კვლავ აქვს იმედი, რომ შეერთებულ შტატებთან ააწყობს ურთიერთობას. რა თქმა უნდა, ურთიერთობა აეწყობა პრინციპით, მე ვარ უფროსი, შენ ხარ. ამას ამერიკელები დიდი ხანია თავაზობენ რუსებს. დაგვიშვი თქვენ სიმდიდრეებზე, იყავი number 2. მეორე. ხო, მაგრამ ომიც ხო იმიტომ დაიწყო ზუსტად, რომ ეგ შეცვლილიყო, რომ ჩვენ ვართ არა ნომერი 2, არამედ ეს არის აი პრობლემა არის არა იმაში, რომ უკრაინა წინააღმდეგობა, უკრაინას არ შეუძლია წინააღმდეგობის გაწევა. იმ სამხედრო მანქანას, როგორიც რუსეთია, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, სამხედროებს არ აძლევენ ნებას. ეს უკვე გაჟონა. ამან გამოიწვია უზარმაზარი წინააღმდეგობა და ამიტომ გეუბნებით, როგორ მოხდება რუსეთში მოვლენების განვითარება, ძალიან მნიშვნელოვანია წლის ბოლომდე რა მოხდება. ამიტომ ჩვენთვის, ამიტომ არის მე წლებია ვსაუბრობ იმაზე, რომ აუცილებლად მიუმხრობლობის პოლიტიკა უნდა გატარდეს. ნეიტრალური შენ ვერ იქნები, იმიტომ რომ სამხრეთ ირანის ამბავი, უკრაინის ამბავი რომ დამთავრდება, ყველაზე მნიშვნელოვანი მთავარი მოთამაშეების დაპირისპირების ადგილი იქნება სამხრეთ კავკასია. მისი სტრატეგიული მნიშვნელობის გამო. არა მხოლოდ საქართველო, არამედ სამხრეთ კავკასია. არაფერი გადაწყვეტილი არ არის, არაფერი შეთანხმებული არ არის, კონტურებიც კი არ არის. ჩვენი ხელისუფლება კი ამ გაგებისგან შორსაა, რა ხდება, არ აინტერესებს, ღირსებით მიდის ევროპისკენ, თუმცა რა ევროპისკენაა, გამოდიან ლანძღავენ, იქეთ ცალკე ტრამპს ლანძღავენ, ცალკე ევრობიუროკრატიას ლანძღავენ, იქ ფილოსოფოსი ყავთ, ვიღაცა ყავთ და სისულელეების ჭაობში არიან ჩაფლული თავიდან ბოლომდე, ხო? ეს პოლიტიკა არ არის. პოლიტიკა რა კი არ არის, საქართველო უჩნდება სერიოზული საფრთხე, იმიტომ რომ ხელისუფლება არაადეკვატურია მსოფლიოში მიმდინარე პროცესების. აი, საინტერესოა ბატონო დემურ, თქვენ თქვით, რომ ეს არ არის პოლიტიკა. არსებობს ამის საპირისპირო მოსაზრება, რომ პირიქით ეს არის ზუსტად აი ეს ბალანსის პოლიტიკა, რაზეც ამდენ ხანი ქონდაო საუბარი, თუმცა აი მე პირადად ბალანსი მესმის ისე, რომ პირიქით არ დაწვა ხიდი არსად და ესენი ყველგან ხიდებს წვავენ, ესე სულ. მოდით ასე ვთქვათ, თქვენ ალბათ ჩემი მოსაზრება თქვენთანაც მithქვავს. ჩვენ 700 წლოვანი ისტორია გვაქვს პოლიტიკური უმეცრებისა. აი ლავირებას რო ვაკეთებდით, დღეს ვიქნებოდით სპარსელების გვერდით, ვიომებდით მათთან ერთად, მერე რაღაცაზე ავხირდებოდით, აი ახლა გადავიდოდით ოსმალების გვერდით, ვიბრძოლებდით ამათ წინააღმდეგ. ეს ლავირების პოლიტიკა არის, იმიტომაც დაგვერქვა ძალიან ცუდი სახელი საერთაშორისო პოლიტიკაში. მაშინაც ისტორიულად ცუდი სახელი იყო. კი, გიჟი მეომრები, არანორმალური მეომრები, ეგერ სად არ იბრძოდნენ, რა ჟლეტა არ იყო ქართველებისა, მაგრამ საკუთარი ქვეყნისთვის ვერასდროს რაციონალური პოლიტიკა არჩეული ვერ იქნა. ეს გრძელდება ახლა. ვის მოატყუებ? კიდე გეუბნებით, ნუ თუ ვინმე შეუძლია წარმოიდგინოს, რომ ბიძინა ივანიშვილს ან მის იმ საცოდავ მთავრობას შეუძლია შეერთებული შტატების ადმინისტრაცია შეიყვანოს შეცდომაში, ან და ევროპას, ესე იგი, როცა ჭირდება ფული, მაშინ ევროპული ორიენტაცია უნდა და მერე თუ ახირდება, აუ, ამნაირია ევროპა. ეს არ არის პოლიტიკა. ეს არის სიგლახე, ეს არის სწორედ ის, რასაც მე ვამბობ, არაპროფესიონალიზმი პოლიტიკაში, იმიტომ რომ შენ ხარ სახელმწიფო, რომლის მიმართაც უახლოესი 30-40 წელი მთავარი მოთამაშეების ინტერესი არ დაიკარგებ. ეხლა მე გეკითხებით, მანახეთ ევროკავშირი, რომელიც წარმოადგენს პოლიტიკურ სუბიექტს მსოფლიო პოლიტიკაში. მანახეთ ერთი საკითხი, სადაც ევროკავშირს ვინმე ეკითხება საერთოდ რა ხდება მსოფლიოში. იგნორირებულია და პირველ რიგში დამცირებული და იგნორირებულია შეერთებული შტატების მიერ. რატომ? ის მაშინ პარტნიორობდა ევროკავშირთან, როცა საბჭოთა კავშირი იყო გასაჩერებელი და შესაკავებელი და ნატოსთვის იმიტომ იხარჯებოდა, ევროკავშირისთვისაც იმიტომ იხარჯებოდა, მაგრამ ეხლა არაფერი არ არის. რუსეთს ოღონდ ავაჭრე იქ და ფული აკეთებინე და რის დამპყრობელია კიდე გეუბნებით. ერთი. აზრი ხო უნდა ქონდეს. ამას რეალურად ამბობს რუსეთის მათ შორის ხელმძღვანელობა პუტინიც, რომ როგორ უნდა სიგიჟე არის ახლა ჩვენ დაგვაბრალო, რომ გვინდა ევროპის დაპყრობა. ამხელა ტერიტორია რომ დაპყრობა რას ნიშნავს? უნდა შეიყვანო ჯარი, აკონტროლო შენი ადმინისტრაცია, შეინარჩუნო აკონტროლო და უნდა არჩინო ის ქვეყნები, ხო, სწორ რატო სიგიჟე ხო არ არის? ევროპა არანაირ საფრთხეს არ წარმოადგენს რუსეთის მომავლისთვის, ამერიკის გარეშე ევროპა განწირულია რუსეთთან დაპირისპირებაში და ასეც მოხდება ალბათ, მაგრამ თვითონ რუსეთი შიგნიდან არის განწირული, თავს თუ არ უშველის ეხლა, შიგა საღი რესურსი თუ არ გამოჩნდა და გადასვლა არ გააკეთეს, იმიტომ რომ რაც მალე გაუშვებენ პუტინს, მით უკეთესი რუსეთისთვის და რაღაც რაციონალური ხელისუფლება თუ ეს შესაძლებელია, ამიტომ ვამბობ მე, შენი მეზობელია ჩრდილოელი, კეთილი ინებე, ნუ გიყვარს კაცო, რომელ სიყვარულზე ლაპარაკი. შენ გაითვალისწინე რეალური მდგომარეობა, რომ არ გაისრისო ამ დამატებით, რომ იტყვიან დაძაბულობაში, შენგან მოითხოვება საღი პოლიტიკა. რუსებმა, ჩინელებმა, რომელთა ინტერესი გაზრდილია კავკასიაში, ამერიკელებმა, რომლებიც სერიოზულად ფიქრობენ ჯერჯერობით, იმიტომ რომ აბსოლუტურად გაურკვეველია როგორ დასრულდება ირანი, შენ გჭირდება ყველა იცოდეს, რომ შენ ცალმხრივი მოთამაშე არ იქნები, შენგან მეტი არაფერი არ მოითხოვება, შენ არა ხარ ის ძალა, რომელიც მიემხრობი ამერიკას და არ იქარ რუსეთს დაამარცხებ, ან რუსეთს მიემხრობი და ამერიკას დაამარცხებ, ან ჩინეთს მიემხრობი და ორივეს დაამარცხებ, ხო? ეს სტრატეგიული პარტნიორობა ჩინეთთან კაი გვარიანად სასაცილო რამეა, იმიტომ რომ სტრატეგიული პარტნიორობა მის წინააღმდეგ, რუსეთის და ამერიკის წინააღმდეგ, ყოჩაღ მაგარი ლავირება ცოდნიათ საქართველოში და ამიტომ ვამბობ მე ჩვენს არაფორმალურ მმართველს მრჩეველები რო ყავს, საქართველოს ყველა დამაწყევარს ყავდეს ისეთი მრჩეველები, იმიტომ რომ ჩვენ 13 წლის განმავლობაში ერთი გონიერი პოლიტიკური ნაბიჯი ვერ ვნახეთ. დიახ, ბალანსირებისთვის ფულით, ამ პოლიტიკური ლანდშაფტის შექმნისთვის, სადაც ყველა პოლიტიკური ძალა კონტროლირებადია და აბსოლუტურად ნულოვან საფრთხეს წარმოადგენს ხელისუფლებისთვის, ამ არაფორმალური ხელისუფლებისთვის და ამ არალეგიტიმური ხელისუფლებისთვის. თუ ვინმეს გონია, რომ 2024 წლის არჩევნებში გაიმარჯვა ოცნებამ და ლეგიტიმაცია ქონდა მაღალი, თუ გაიმარჯვა ვიღაცამ უნდა ცნოს. დემოკრატიული თამაშის წესი ასეთია. მე რომ გავიმარჯვე და შენ დამარცხდი, შენ უნდა აღიარო რომ დამარცხდი. ვინმე აღიარა დამარცხება? არა. ძალიან კაი რაღაცები იწერება. არა, ეს ხო ეხლა ჩვენი ოპოზიციის მუდმივი მდგომარეობაა, ისინი არასდროს არ აღიარებენ ხოლმე დამარცხებას და ზუსტად ამას იყენებენ ხელისუფლებას არგუმენტად. რატომ არ აღიარებენ? მოდი ღიად ვთქვათ. ისინი ძალიან მსუყედ ფინანსდებიან არაფორმალური მმართველისგან. რა ბრალდებები წაუყენეს ოპოზიციის შიგნით, თუ გნებავთ, იგივე გვარამია ხო, ის რაღაც სიაფანტი პარტია რო შექმნა. რაზე? დაშალეს ნაცმოძრაობა, ვინ დაშალა პირველად? ისტორიები გაიხსენე, თქვენ როგორ ფიქრობთ, ლამაზი თვალებით მოხდა ეს ყველაფერი? ეს ყველაფერი მოხდა ფინანსური ინტერესების გამო და დღეს ნაცმოძრაობის ლიდერები, რომელთა ჩამოყალიბებას მე ვუყურებდი და მეც მოვიაზრებოდი პარლამენტში იმ ჯგუფში, სულ 6-7 კაცი იყო. მაგრამ როცა ვხედავდი რა გზით მიდიოდნენ ესენი, დისტანცირება გავაკეთე. ვინ შექმნა ეს ხალხი? სააკაშვილმა, იმიტომაც ზის იქ, სადაც ზის. იმიტომაც მოიტეხა კისერი კაც, რომელსაც შეეძლო დღესაც წესიერი პოლიტიკაში ყოფილიყო, პოლიტიკური პროფესიული თამაში ეთამაშა, მას შეეძლო ფანტასტიკურ მდგომარეობაში მთელი ქართული ინტელექტის გამოყენებით მაგარი ქვეყანა გვქონოდა ზის ციხეში და მის მიერ გამოზრდილი არარაობები, რას ამბობენ, მაგას რა უფლება აქვს ჩვენი სახელი ილაპარაკოსო, ხო? აი, ხო, ეგ არის ბედის ირონია მართლა. სხვათა შორის მე შემიძლია ხატზე დავიფაცო და ახლა თუ ამ გადაცემას ნახავს მის სააკაშვილი, მის კაბინეტში ვიჯექით, როცა უთხარი, აუხსენი, ჩვენ შორის 15 წელია სხვაობა, მითხრა რომ რასაც შენ ფიქრობ და ლაპარაკობ და საუბრობ, ჯერ არ მიფიქრეო, გასაგებია, მე ვუთხარი შენ ასაკში მეც არ ფიქრობ. მე ვუთხარი მოხვალ ამ ხალხით ხელისუფლებაში განწირული ხარ, დაიღუპები თქო. აი, ხატზე შემიძლია დავიფიცო და არა მგონია ეს სააკაშვილი ის იყოს, რომ უარყოს ეს ყველაფერი. მე ვუთხარი, ამ ხალხით არ შეიძლება, იმიტომ რომ მე ვიყავი 47 წლის, როცა მივედი პარლამენტში, მაგ იყო 32 წლის, როცა მეორე ვადით არჩეული იქნა პარლამენტში და მისი ინიციატივით ჩვენ დავახლოვდით 2002 წელს კი, როცა გაუბერეს ძალიან მაგრად, უკვე გავეშვი, იმიტომ რომ აზრი არ ქონდა. სხვა შორის აი სულ მიკვირდა ხოლმე ბატონო დემურ და შეიძლება ეგ არის პასუხი მართლაც, რომ აქ ფინანსური ნაკადების ამბავია ეგ, აი ქართულ ოცნებას აქვს ყველაფერი, ძალიან ბევრი საკითხია, რაზეც შეიძლება აკრიტიკო, მაგრამ ეს ჩვენი მეინსტრიმული ოპოზიცია ყოველთვის ურტყავს ისეთ საკითხებში, სადაც მეორე მხრიდან არგუმენტ, მაგალითად LGBT პროპაგანდის. ძალიან კარგ რამეს შეეხე, ძალიან მაგარ რამეს შეეხე. საკმარისია ახლა პარლამენტში იყოს თუ გნებავთ ერთი ძალიან დამოუკიდებელი პროფესიული პოლიტიკოსი. ოცნების საშინაო საგარეო პოლიტიკას მიწის ქვეშ ამოდებს. მე ხო ვიცი პარლამენტი რამხელა ტრიბუნაა და სულ ტრიბუნაზე ვიყავი ბოლოს და ბოლოს, ხო ყველაფერი ჩანაწერი ღიად იყო, ხო? ეს არის არანორმალური ტრიბუნა. პროფესიული ფრაქცია რომ არსებობდეს პარლამენტში, ოცნება იქნებოდა ტალახში ამოსვლილი იმ საქმიანობის გამო, რასაც ის აკეთებს. ეს აბსოლუტურად არაპროფესიონალური. ნახეთ შემადგენლობაც, ნახეთ, ეგ აიღეთ ლელო, აიღეთ გვახარი თუ გვარამია თუ გვახარია თუ გახარია, ერთი ოხერია ყველაფერი, ხო? და პროფესიული კრიტიკის ნაცვლად თემები განსაზღვრული აქვთ. კი, ხო, აი იციან ისეთ თემებზე უტევენ, რაზეც იქიდან პასუხია, რომ აი რატო არ ატარებ LGBT Pride-ს, ეხა ამაზე რო ეჭყუბები მთავრობას, ხო გასაგებია რომ აქ საზოგადოების მხარდაჭერა არასდროს არ ეს არის, კიდე გეუბნებით, ჩვენ მოდი დაუფასოთ არაფორმალურ მმართველს ის, რაც გააკეთა. მან გაანადგურა საქართველოს პოლიტიკური სისტემა და შექმნა პოლიტიკური ლანდშაფტი, რომელიც როგორც უკანასკნელი ყმა ემსახურება მის არაფორმალურ მმართველობას. თქვენ როგორ ფიქრობთ, ის ტელევიზიები, რომელიც არსებობს და ისეთ აღვირახსნილ, მოდით, სწორი, არასწორი არ ვლაპარაკობ, უბრალოდ კონსტიტუციურ ხელისუფლებას უტევს. შეიძლება რომელიმე სახელმწიფომ იგუოს და არსებობდეს, არა. ვინ კვებავს ამ ტელევიზიებს, მე მათ კანალიზაციის ტელევიზიებს? ცხადია, ოცნება. თან ყველანაირი ბიზნესიდან იღებენ შემოწირულობას და ესენი თვითონ კანონით აკრძალეს, მე მგონი უკვე ბიზნესის მიერ პოლიტიკის დაფინანსება და მართლაც აი საიდანღაც ხო იღებს ეს ხალხი ფულს. რა თქმა უნდა. ვინმეს აქვს ილუზია რომ მთავრობის გარეშე და შეიძლება ბიზნესმა ერთი ლარი დახარჯოს. პარლამენტის წინ 400 დღეო თუ რას აპროტესტებენ, აი ჩვენ ძალიან დავინტერესდით, ეხა ბოლო-ბოლო ქართველთა დიდ 18 ნომერში რუსთაველში ოფისი გვაქვს და გავიდა დავით ჭაბუკაშვილი და იქ ახალგაზრდებს უთხრა, მობრძანდით აგერ კაცო, სტუდიიდან ისაუბრეთ, გაგვაგებინეთ, ჩვენც დავდგებით, მეც არაერთხელ მითხოვთ, მეც დავდგებით, რას აპროტესტებთ მითხარით. არჩევნები ეხლა თუ იქნება, ეს ოპოზიცია გააკეთებს იმ სისულელეს, რომ ოცნებას კიდევ მოაგებინებს. როგორც გააკეთეს ადგილობრივ არჩევნებზე, სადაც არ გავიდა ოპოზიცია საერთოდ არჩევნებზე არ გავიდა. ახლა არაერთხელ ავხსენე მე სიტუაცია, როდესაც შენ გაგინადგურეს პოლიტიკური სპექტრი, იმიტომ რომ სუსტები არიან და გაანადგურა, ყველა გაწია თამაშიდან, დატოვა ოპოზიცია, მაგრამ მე თუ არ ვიქენი, ესენი მოვლენ და არ იქა შეგჭამენ ყველასე, ხო? დატოვა ეს ორი, ხო? თუ ამ ორ შორისა გაქვს არჩევანი, საზოგადოებას აქვს ძალიან მაგარი ბერკეტი ხელში. არჩევნებზე მე მარტო თქვენს სეთურიც ბრბოებს მოგცემთ საშუალებას, რომ მიხვიდეთ და არჩევანი გააკეთოთ. დანარჩენი არ მივალთ არჩევნებზე. და რა გამოვა? თქვენ ნახავთ, რამდენი პროცენტი მივიდა? 39, ხო? კი, მაგრამ 60% აი ის ნაწილია, რომელიც ფიქრობს, რომ ამათთვის ხმის მიცემა არ შეიძლება. 60 ნაწილი პასიური. ახლა კიდევ იქ ზოგიერთი დაუკვირვებელი მიამიტი ადამიანი რო არ მისულიყო, გამოდიოდა რომ ხელისუფლებას აირჩევდა 25-30%. კიდე გეუბნებით, ვის გინდათ თქვენ მსოფლიოში დაუმტკიცოთ ის, რომ 30%-მა მოგცა ხმა და შენ ხარ ლეგიტიმური. მე დღეს ალბათ კიდევ მომიწევს ამ თემაზე საუბარი ერთ-ერთ ტელევიზიაში ობიექტივზე საუბარი იქნება იმაზე, რა კეთილდღეობაში ცხოვრობს საქართველოს მთავრობის სიტყვები და რა მდგომარეობა რეალური. დაახლოებით 4 კაცი იქნება, ალბათ 9 ნახევარზე დაიწყება ეს გადაცემა. საინტერესო დისკუსია იქნება. ვადევნოთ თვალყური. კი, კარგი ხალხი იქნება, მე როგორც მითხრეს და მეც უარი არ ვთქვი ამაზე. ესე იგი, ეხლა ჩვენ უნდა ვიფიქროთ, აქ ახლა ეს ცუდია, ის კარგია, ამაზე საუბარი, პიროვნულ თემებზე საუბარი არ არის, საერთო სურათი გვაქვს წინ, ურთულესი საგარეო მდგომარეობა, რეალობას მოწყვეტილი საქართველოს ხელისუფლება, რეალობას მოწყვეტილი. თუ ვინმეს ჩემი სიტყვები არ მოეწონება, მე გთხოვთ ყველას. მე ადამიანი ვარ, რომელსაც შემიძლია ბოდიში მოვიხადო შეცდომისთვის. მანახეთ 1, 2, 3 მოკლე წინადადებით ჩამოყალიბებული საქართველოს ხელისუფლების პოზიცია დღევანდელი უზარმაზარი საგარეო საშიშზე საშიში საქართველობის მდგომარეობასთან დაკავშირებით, საქართველოს შიგა პრობლემებთან დაკავშირებული. მთლად ეს რომ შევკრიბოთ, შეიძლება ორი აბზაცი გამოვიდეს აი ასეთი, ხო, საგარეო საშინაო მდგომარეობას. ძალიან ყურადღებით ვუსმენ ოფიციალურ პირებს, იმიტომ მაინტერესებს. ასეთი წყალი, ასეთი წყლის ნაყვა თუ მეშლება, მომაწოდეთ, გთხოვთ, მე საჯაროდ მოვიხდი ბოდიშს საპირისპირო შემთხვევაში. ამიტომ თუ ქართველები არ ცემენ საკუთარ თავს პატივს და პატივს ცემენ ხალხს, რომელიც ამ ქვეყანას უყიდის, რომლის გაყიდვის უფლება არავის არ აქვს. ეს მიწა არ ეკუთვნის ბიძინა ივანიშვილს. ეს მიწა არ ეკუთვნის საქართველოს არც ერთ ხელისუფლებას. ეს მიწა ქართველი ხალხის საკუთრებაა და ჩვენ თუ ვერაფერს ვერ განვავითარებთ, ეს მომავალ თაობას უნდა გადავცეთ. ეს არის მემკვიდრეობითობა, ეს ხელისუფლება 13 წელია სპობს მემკვიდრეობას და ქმნის საფრთხეს წყვეტისა, როცა ქართველი ამ ქვეყანაში გადაწყვეტილებით შედეგზე ვერ მოახდენს გავლენას. ჯერჯერობით ახდენს. თავისი მიამიტობითა, უვიცობითა არა აქვს მნიშვნელობა, ახდენს. რადგან არც ერთი ხელისუფლება, მათ შორის კანონიერი ხელისუფლების დამხობი, არ მაინტერესებს, კარგი იყო კანონიერი ხელისუფლება, ვინმეს უყვარდა, არ უყვარდა, კანონიერი ხელისუფლება დაემხო იარაღის ძალით. იმის შემდეგ ყველა ხელისუფლება აირჩია ქართველმა ხალხმა. თუ ვინმე მეტყვის, რომ მიშა სააკაშვილი გაყალბებით მოვიდაო ხელისუფლებაშიო, მე მაშინ ამ ადამიანებს არასერიოზულ ადამიანებად და გავიწყათ მილიონიანი კუდი რომ მოყვებოდა დასავლეთ საქართველოდან. არა, სააკაშვილიც, მათ შორის ივანიშვილიც ქართული ოცნებას უზარმაზარმა მასამ დაუჭირა ხალხს. ესე იგი, რაშია საქმე? საქმე არის რაღაცის გაუცნობიერებლობაში და ეს გაუცნობიერებლობა პოლიტიკური პროცესისა, რეალური პოლიტიკისა მიდის იქამდე, რომ ქართველები ნელ-ნელა კარგავენ ამ ქვეყანას. და როცა ქართველებს დააყენებენ ფაქტის წინაშე, მერე უკვე ყველაფერი გვიან იქნება. აი ერთად რომ შევიკრიბოთ ყველანი და თავდაყირა გადავიდეთ, ხომ? ქართველებისთვის ეს ქვეყანა დასრულებული იქნება. ეს ხელისუფლება წარმატებით აკეთებს ამ საქმეს. ბატონო თემურ, საგარეო ფაქტორები ახსენეთ და აი გადაცემის ბოლოს 15 წუთი რჩება, მინდა ვისაუბროთ ირანის ირგვლივ მიმდინარე პროცესებზე, თან გადაცემის დასაწყისში დავაანონსეთ, რომ ამ თემაზე გვექნებოდა საუბარი. რა ხდება ირანში? თან მით უმეტეს ეს მართლაც არის ჩვენი რეგიონი, ჩვენთვის აშკარად საფრთხის შემცველი ვითარება. არ აღმოჩნდა როგორც ჩანს ირანი ესე მარტივად აი ეს ჩამორჩენილი და არაცივილიზებული ირანი, როგორც ჩვენთან ეს ლიბერალები ეძახიან, არ აღმოჩნდა მარტივი ლუკმა მათ შორის არც მსოფლიოს უძლიერესი სახელმწიფოსთვის, როგორიც არის ამერიკის შეერთებული შტატები. აი ქართული რეალობის ერთ-ერთი ტრაგედია ის არის, რომ აქ იდეოლოგიური, რომ იტყვიან, რაღაც იდეა ფიქსებიდან გამომდინარე, ცოდნა დაიკარგა უნივერსიტეტებში, რაც ასწავლიან ჩვენ მტერს, განსაკუთრებით სახელმწიფო უნივერსიტეტებში და სახელმწიფოს მიერ მხარდაჭერილ იმ ნეოლიბერალური მიმართულების უნივერსიტეტებში. შეიძლება კაცობრიობის ისტორიაში არ აქვს მნიშვნელობა შენ რა ისტორია ქონდა მასთან. ერთ-ერთი პირველი დიდი და მერე უდიდეს ცივილიზაციად ქცეული სპარსული ცივილიზაციას ბნელები უწოდო, როცა ტექნოლოგიური გიგანტია, როცა უამრავ სფეროში მსოფლიოს ხუთ საუკეთესო ტექნოლოგიურ გიგანტ ქვეყანაში შედის, რაღაცეებში ათეულში. ადამიანებმა, რომლებმაც განათლება და მეცნიერება აიყვანეს უსაშველოდ სანქცირებული ცხოვრების პირობებში, ადამიანები, რომლებისთვისაც განათლება და მეცნიერება არის ფაქტიურად სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი და აჩვენეს რა დონეზე აქვთ ყველაფერი და როგორ შეუძლიათ წინააღმდეგობის გაწევა, აიათოლები, რომლის შესახებაც საქართველოში არაფერი არ იციან და შიიტურ სარწმუნოებაში რაც ნიშნავს აიათოლა, შეიძლება ახლა ვინმე მიტროპოლიტი სახელი გაიგონოს და მას რა ბატონო თემურ, აი არ ხუმრობ ხანდახან აი მთავარი არხის Facebook გვერდს ნახულობ ხოლმე რა, რო ამოგიგდებს Facebook-ი. გვარი გონიათ, აიათოლა გონიათ სერიოზულად, აი ხუმრობის გარეშე, აიათოლა გონიათ გვარი. ეს არის სისხლის მსმელი აიათოლას ბრალი და აი რო კითხულობ კომენტარ კონტექსტი რჩება რომ გონიათ კონკრეტული პიროვნება არის. ეხლა მოდი ღიად მე არა ვარ მიჩვეული მიკიბულ მოკიბულს, გაუნათლებელი ახალგაზრდობა იმ ტყლაპუ უნივერსიტეტებში გაზრდილები. ყველას არ ეხება ეს იდეოლოგიურ, აი შინ რომ მიდიან რაღაც ადამიანები, რომლებიც წაკითხულიდან აზრის გამოტანა უჭირთ. აფარებული აქვთ ან სააკაშვილის სურათები თავიანთ გვერდებზე და არიან უზრდელება და იგივე თუ გნებავთ ივანიშვილის რა მნიშვნელობა აქვს. ადამიანებს, რომლებიც ყველა არის მეცნიერებათა დოქტორი. ეს მათი კლასია, რო იტყვიან, ეს არის უსაშველოდ მცოდნე ხალხი, უსაშველოდ განათლებული ხალხი. ვინ არის ბნელი? აიათოლა ალი ჰამენეი, რომელიც პირველ დღეს როგორც სულიერი ლიდერი მოკლეს? კარგია, ცუდია, შენთვის რა მნიშვნელობა? კაცი, რომელსაც სადოქტორო დისერტაცია ირანში, სადაც ყველაზე რთულია მსოფლიოში რაიმე ხარისხის დაცვა, დაცული აქვს კანტის ფილოსოფიაზე მათემატიკური მოდელები. ამიხსენით ახლა ვიღაც კრეტინი, რომელიც მთავარზე თუ რაღაც კიდე სიაფან ტელევიზიაზე გამოდის და ხალხს, რომელიც არის მეცნიერები, მაღალი დონის მეცნიერები, ბნელს უწოდებს და შენ გინდა რომ ასეთი ქვეყანა აქ განვითარების გზაზე იყოს და ამიტომ რა არის ჩანაცვლებული განათლება, მეცნიერება, ქვეყნის განვითარება, შინ ევროპაში სიარული. სად ევროპაში სიარული, რომელსაც სამხრეთ კავკასიაში არავინ არ შემოუშვებს, არ იცით ეს? ამიტომ რა არ იცით? ყველაფერი მოშლილია. აქედან ირანამდე არის ძალიან მცირე მანძილი. შენ ღია მტრობას ავლენ ირანისადმი. ირანმა აჩვენა, რომ სპარსეთის ყურის ქვეყნებიდან თითქმის ყველა სახელმწიფოს, მათ შორის საუდის არაბეთის მომავალი მათ ზეა დამოკიდებული. ვერანაირი ამერიკა, ვერანაირი ევროპა, ვერანაირი ისრაელი, რომელსაც ისე აქვს საქმე, რომ შეიძლება საერთოდ თუ ბევრს მოინდომებს, საერთოდ შეწყვიტოს არსებობა. როგორ დასრულდება ვერ გეტყვით, მაგრამ თუ ასე დასრულდა, რა იწერება ამერიკულ ძალიან სერიოზულ გამოცემებში. ფაქტობრივად გამოუცდელი ხალხი დიპლომატიაში, როგორიც არის ამერიკული მხარე, არც ერთი არ არის პროფესიონალი პოლიტიკოსი, ტრამპი არ არის პროფესიონალი პოლიტიკოსი, ვენსი ახალგაზრდა კაცია, მართალია კარგი, მაგრამ დიპლომატი არ არის, ნუ იქ რუბიო ყველაზე დაბალანსებული პოზიციები მაინც მე მგონი ვენსს ჰქონდა, იმიტომაც მოითხოვა. რა გამოვიდა? რა გამოვიდა? ფაქტობრივად ამ გამოცდილმა ძალიან განათლებულმა ხალხმა უდიდესი პრობლემა შეუქმნეს შეერთებულ შტატებს. ეხლა თავს თუ მოვიტყუებთ, მე ფაქტს ვაღიარებ, მე არ ვაფასებ, კარგია თუ ცუდია. ეს არის ფაქტი. გააგრძელებს თუ არა ტრამპი? რა დათვალეს? 25 ატომური ბომბი რო ჩამოაგდოსო, ხო გაანადგურებს ირანს. ხო, მაგრამ 25 ატომური ბომბის ჩამომგდები ქვეყანა მსოფლიოში რა სახეს მიიღებს? საერთოდ მსოფლიო რა სახეს მიიღებს 25 ატომური ბომბი? რა თქმა უნდა, ხო, ამიტომ ესეც არ არის გარანტი. 90 მილიონი ადამიანის, 93 მილიონი ადამიანის განადგურების სურვილის გამოთქმა არის ალბათ ველურობის ყველაზე მაღალი მწვერვალი, ხო, არ გამოვა ეს საქმე, იმიტომ რომ ეს ყველაფერი სხვა ბევრ რამესაც ეხება. ის რაც ტრამპმა თქვა, დაახლოებით გავს იმას, რასაც ნერონი ამბობდა. ნერონს ერთი მიზანი ქონდა, რომს ერთი თავი უნდა ქონდა, რომ ერთხელ მოიქნევდა და მოაჭრიდა თავს. გასაგებია, როცა შენ გინდა ყველა გაანადგურო და შენ იყო მარტო, სხვა გეწინააღმდეგება ამას და როგორც წესი, როგორც შეჭამეს ნერონი, ისე შეჭამენ ყველა აგრესორს. განურჩევლად იმისა, ვინ იქნება აგრესორი. ამიტომ უდიდესი რამ ხდება, სამყარო უკვე შეცვლილია, ამას არაფერი ჩვენ უბრალოდ არ ვიცით ბოლო კონტურები, ჯერჯერობით საფრთხეები წინაა, მაგრამ ცალმხრივად ირანმა შეწყვიტა ამერიკასთან, ირანმა უარი თქვა მოლაპარაკებაზე, ფაქტობრივად უთხრა, აჰა, ბურთი და მოედანი, მოდი და იომე. ორმუზის ყურე გახსნილია ნაოსნობისთვის, ოღონდ ყველაფერი გადის ირანის თანხმობით. ირანის გემები თავისუფლად კურსირებენ, ჩინეთში ჩვეულებრივ მიაქვთ ყველაფერი. აბა გეკითხები მე რისი ბლოკადა გააკეთე? რატომ გააგრძელე სამშვიდობო პროცესი? ცეცხლის შეწყვეტა ცალმხრივად. ეხლა ნათანიაჰუ იყო ვაშინგტონში, კარგად ვისაუბრეთო, გააგრძელეს კვლავ ასე. ისრაელს არანაირი შანსი არ აქვს ომის გაგრძელებისა. ისრაელის თავდაცვის მინისტრი პირიქით იძახდა, რომ ჩვენ მზად ვართო, უკვე მონიშნულიც გვაქვს. სამიზნეები მხოლოდ ამერიკისგან ველოდებით მწვანე შუქს და იმასაც გავანადგურებთ ირანისგან, რაც დარჩაო. გუშინ ეს განცხადება. ხო, მაგას ჯობია უთხარით ცენზურა ახსენით და რა ხდება ისრაელში, ჯობია რა შედეგები აქვს ისრაელს მიღებული. მე რატო გეუბნებით, იცით? ყველაფერი სიცრუეშია გახვეული. თქვენ წარმოიდგინეთ ამ ხელოვნური ინტელექტის გამოყენებამ რა პრობლემა გაუჩნდა ამერიკასაც, რა პრობლემა გაუჩნდა ისრაელსაც. ხელოვნური ინტელექტის გამოყენება სტრატეგიული გადაწყვეტილების მიღებისას არის უდიდესი შეცდომა და ამ შეცდომის შედეგს იმკის როგორც ამერიკა, ისე. ანუ ეს იყო ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით მიღებული გადაწყვეტილება. დიახ, რა თქმა უნდა. თქვენ წარმოიდგინეთ ეხლა, როდესაც ცენტრალური სადაზვერვო სამმართველოს ხელმძღვანელი გეუბნება, რომ ეს ყველაფერი სისულელეა, რასაც ისრაელი ამბობს, ეს ხო გააჟონეს, გაატარეს რომ არავითარი ცვლილება სწრაფ ირანში რეჟიმის არ მოხდება. როცა ეროვნული უსაფრთხოების სააგენტოს ხელმძღვანელი გეუბნება, არავითარი ატომური ბომბი არ არის იქ და არაფერი არ მოხდება, ვერაფერს ვერ შეცვლი. როცა ვენსი საშინელი წინააღმდეგია ომისა, როცა რუბიო იძახის, რომ ისრაელის წინადადებები სისულელეა, ჩუშ საბაშავ, ხო, ბულშიტ. შენ ადექი და მაინც დაარტყი მეორე დღეს. შედეგი რა მიიღე? რამდენი 1300-მდე ტომაგავკი აქვთ ნაცრული, მარტო ტომაგავკი. და ეხლა მას უბრალოდ რაკეტების მარაგი არ აქვს და უახლოესი წლები ვერ შეივსებს ამას. იმიტომ რომ ამის გაზრდა რომ მოხდეს, უნდა გადაეწყოს რამდენიმე კერძო. ხო, იქ ხო კერძო კომპანიები ასრულებენ ამ შემთხვევაში. ეს არის ტრაგედია. კერძო კომპანიების, რომელსაც საკუთარი დიდი მფლობელები ყავთ, ასეთ ინვესტიციებს არ გააკეთებენ, თუ გარანტია არ იქნა იმისა, რომ ინვესტიციები ამოგებული იქნება. ანუ დიდხანს შეიძლება გარანტია, რომ ომი უნდა გაგრძელდეს. ომი უნდა გაგრძელდეს. დაახლოებით ყველა კორპორაციის შეფასებით, იმისთვის რომ მათ იარაღში ჩადებული ფული ამოიღონ, 10 წელი ჭირდებათ ომი. 10 წელი შეძლებს ამერიკელები ათასობით კილომეტრის სიკით იომოს, ლოგისტიკა რა დონეზე უნდა იყოს და ასე შემდეგ. რა გამოვიდა? გამოვიდა რაიმე. ეხლა მე გეკითხებით, ყოველთვის წლებია ვხსნი, რატომ არ შეიძლება და ვერ შემოვა ნატო საქართველოში? და ერთ-ერთი ჩემი მთავარი არგუმენტი იყო, რომ ეს საფრთხეს უქმნის არა მხოლოდ რუსეთს, რუსეთი ფაქტორია, რომელიც უნდა აწონ-დაწონო, მოგწონს, არ მოგწონს, არა. საფრთხეს უქმნის ირანს. ეხლა ვერ გავიგე, სამხრეთ კავკასიური სახელმწიფო ხარ და გინდა მეზობლების მტერი იყო და შენი უსაფრთხოება უზრუნველყო, რა უზრუნველყოფა გაუკეთეს საკუთარ სახელმწიფოებს, ხელოვნურ სახელმწიფოებს ისეთმა, როგორც არის გაერთიანებული ემირატები, როგორც არის კატარი, როგორც არის საუდის არაბეთი. არაფერი. არაფერი. პირიქით საუბარია იმაზე, რომ აბუ-დაბის შეიძლება აქვს გადარჩენის შანსი, მაგრამ დუბაის მომავალი განწირულია. ისევე როგორც განწირულია სპარსეთის ყურის ეს ხელოვნური წარმონაქმნები. რა მინდა ამითი ვთქვა? მე ვერ გეტყვით როგორ დასრულდება ყველაფერი, მე პროგნოზისტი არ ვარ, მაგრამ მე შემიძლია გითხრათ, თუ ყველაფერი დაახლოებით ასე დასრულდა, მაშინ მსოფლიოს მოევლინება მეოთხე მსოფლიო მოთამაშე და თავისი სტრატეგიული მდგომარეობის გამო უზარმაზარი მნიშვნელობის ქვეყანა არის ყველასთვის. არა მარტო რესურსებით, სტრატეგიული ქვეყანა ირანი. კი, გეოგრაფიულადაც, რესურსებითაც. ის გახდება მეოთხე. ინდოეთი ვერ გახდება მეოთხე მოთამაშე, ვერც მეხუთე, იმიტომ რომ ის კოლონიალური წარსული არის საშინელება და იმ კოლონიალურ წარსულს ინდოეთი ვერ ჯერჯერობით ვერ გამოვა და ქართველებს მინდა უთხრა, როცა სისულელეებს ბოდავენ საქართველოს წარსულს და საქართველო კოლონია არასდროს არ ყოფილა. თავისი ისტორიის მანძილზე საქართველო კოლონია არასდროს არ ყოფილა. დიდი მადლობა ბატონ თემურ, უღრმესი მადლობა ძალიან საინტერესო ეთერისთვის. დიდი მადლობა ჩვენს მაყურებელს, რომელიც სოცქსელში, ესე იგი აფეთქდა YouTube-ი, ძალიან ბევრი ნახვა და ძალიან ბევრი გამოხმაურება გვაქვს. დიდი მადლობა ყველას, ჩემთვის ეს დიდი სტიმულია. დაგემშვიდობებით და გისურვებთ წარმატებებს, შევახსენებთ ჩვენს ტელემაყურებელს, პროფესორი, ანალიტიკოსი ბატონი თემურ გიორხელიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე დაგემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ. გადაცემა დროის სამართალი. დაიწყე აზროვნება დღეს.